Diyah, davrun dit, mimebi. Intros musica. What up? It's PK. Moment of trash intro. Gamorjoba khalko rogor gzandebit, davrudit omdevno videoti. Rogor tsikna titkmis ertveni pauzis mere mimebi dagvibrunda chemo kargebo. Sakmaot bevri dagroda chemi azit, aze rom gadaolot qelas sheopasot chveni mimerebisken dapostili ugemrielesi fotoebi, videoebi da aze shemdeg. Let's go. Mara sanam let's go. Khokart janze qelo, khokart magrat kho mogenatrat akauroba. Kerdeg me momenatra akauroba, kho bazariera. Tu asea mashin აუჯეკი მოიმარჯე სნეკი მეკი დასალევში მასალევი რაც გინდათ და უყურეთ ვიდეოს. აბა დავაი, აბა გამოუშვით. მინეთვიე, მინეთვიე. შეფაკობნახ მინეთვიე, მინეთვიე. უსერიოზულეს შესრულება. ამ კაცის ვოკალურ მონაცემებზე მე არ ვიცი. მაჟერიალებს. თმების კი ყალყზე დამიდგა ჩემოკარგებო თმებიც. Ну, ეს თმები ვერა იმ დრო აღარ მაქვს. ეს. არავინ წერები ნატურასთან ღამის 12 საათზე. Nice. კარგია. მეტი ასეთი. და კაბასა დავართ. კარგი. ვინ უფრო გაიგებია მეტრეს აბანახე, ა? გამოსაშე. ძინჩემი პეხებია. ძინჩემი პეხებია. Nice, კაი. Ну, мамас ესე ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ორივეს თავისებური ხიბლი აქვს ორივე მანქანას. ორივე ძალიან მაგარია და მეთანხმებით რა. აბა. ეკაი ტალოგინში ვიზუალიზაცია მოწონს და ბალიში შეხეთქა ბევრი араკი ბაზარიერა ამოყო თავის ბანაში ლამაზი ხელებია ფეხებია წერებია ახმელი ღებია ღებია ხებია ეკაი ტალოგინში ბაო არა თუ ხედა ბალიში 300 მილიარდი მიმკულა უჩვეულებრივესად ბრავო კარგი იყო, ძალიან მომეწონა. ოპა! ფოტოშოპედიტი რა თქმა უნდა ირაკლის ხელიურები აქვს. ბოლო ჯერ გეკითხები, კატარი ჯობია თუ საქართველო? რა თქმა უნდა საქართველო ჩემო კარგებოს არ შეედრება კატარი არცერთი ასპექტი და არცერთი ფაქტორი. კაი, თათამჯენები არის, ბაზარი არა, კაი, რაღაცა პლაჟის სიტუაცია და მთელი ამბები, კრანის წყალი არის მევა, საშინლად ცხელა, ყველაფერი ძალიან ძვირია, ნუ ხელფასები შესაბამისია, მაგრამ ვერი ცხოვრებ, იქ უნდა იმუშაო მარტო და იმუშაო ფული აკეთო. თუ რაღაცა ისეთი სპეციალობის ადამიანი ხარ. ქირა ძვირია, მანქანა ძვირია, ყველაფერი ძვირია. უდაბნო შტორმები, ჩაულებრივი ამბავია, ეგ ჩემოკარგებო, წვიმა მილიარდში ერთხელ მოდის, რავი 4 წელიწადში, 5 წელიწადში ერთხელ. საქართველოსი კიდე ჩემოკარგებო. თოვლიცა გვაქვს თუ გვინდა. მზიანი ამინდებიც გვაქვს, უდაბნოც გვაქვს, ტყეც გვაქვს, წვიმაც გვაქვს. ყველაფერი გვაქვს აბსოლუტურად. რაც კი გინდა სულ უნდა გულო. ფოტოშოპის შესრულებას რაც შეეხება, საღოლ ირა მაგარი ხარ. ზღაპოს შესრულებით ფარული სიცხე. ჩოთკირ დამაჭერინათა ხელში ნაის. უეპიკურესი სერიალი იქნებოდა მე თუ მკითხავთ. ბექა კატარში, ღამე და დილით ბაზარი არა. ან როგორი რაღაცაა, ეს ტენიანობა ხო არის ძალიან დიდი. თან 50-55 გრადუსი ჩაულებრივი ამბავია. გადიხარ თუ არა სახლიდან ეგრევე სვერშვები ანუ ვერა მოისუნთქავ ყელში რაღაცა გიჭერს და ვერ სუნთქავ კონდიციონერში უნდა იყოს 24 საათი და 1-2 კილოც მოვიმატეს რო ვიჭექი ვარჯიში უნდა გავაგრძელო აღარ შემილია ღამე თუ გადიხარ კიდე ნუ ბევრი რაღაცა აღარ მუშაობს ღამით 12-მდე ყველაფერი იკეტება 12-მდე კიდე ძალიან ცხელა ოპა რა ვარი ფაითერ სოლჯერ მენ ჯარისკაცი ვარ ნაის ფოტოშოპი ბრავო აქ ცოტა პატარა შეცდომებს ხედავ ასე რომ ვერ დაგიწერებს აჰა 12000 მიმკულა მეტი ვერა ჯიგარი ხარ მადლობა აგი არის აუ Stranger Things-ი. სხვათა შორის, კატარში დავიწყე ამის ყურება, მე-4 სეზონის მეორე სერიამდე ვარ მისული. აი ეს სერია არ მინახავს ჯერ. მე სერიალი პირადად მომეწონა, კარგად აგაკეთებული. დამწერთ კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ. იგივე ავტორისგან მეორე ფოტო, ეს უკეთესია, ბევრად კარგად აგაკეთებს ჩასმული, ასე რომ 12 მილიონი მიმკულა იყოს შენი. ხედავ 12000-დან 12 მილიონზე ახტი. უბრალოდ ვისვრი ციფრებს. ბექა კლუბში შესვლისას და გამოსვლისას. მე საერთოდ დაღლილობისას და ალკოჰოლის მიღებისას თვალები მიწითლდება ძალიან. ვიცი რომ ცოტა უცნაურად ჩანს, მაგრამ მე ხალხო არ მაიმუნობ. არც სიგარეტს არ ვეწევი და არც სხვა რაღაცებს მიმედება. ზოგი შეგილე დამშვიდი და ცუფთავარ. მაგრამ ჩილიმმა გაასწორა. ჩილიმმა ჩუქეს და ჩილიმმა ჩამოტანილი ხანდახან იმას გავუქიშინებ ხოლმე. კაი არომატები აქვს. იცოდით რომ ჩილიმს ქვია შიშა. ანუ იქ აქაურად ჩილიმს არ ეძახიან, შიშა არის. არა ძმა, რა დამაბულა ხო არ გადაო. არა მართლა ძალიან წითელი მაქვს თვალები. ჩოულები რო შეგილია იგი ფიქრობა ზარია რა, გეთახობით, მაგრამ უბრალოდ დალეული მაქვს.
Saka shuli chamoide da mekhli khono ketebine o beka hamodi chamodi hamodi na dagetsera. Na, Photoshop level qela. Ar es foto zaan magrad sago. Kai namshevaria, kai mafkrebulia. Nimena khelonebis nimushi. Opa, nakhe ra kargata dakhatuli sago. Kai namshevaria. Lilesgan 7 tslis, 7 tslisa zaan saqvareli khar. Zalyan miqva Slendera. Okay. Awi dabla tseri. Sagatsa gitan zalyan miqvar khar. Slendera mets zalyan miqvar khar Lile. Lile sti dimetloba am namushevristvis. Mua, ager shen. Chetsa da gaidro. Fortnite dile babaji. Babaji. Babaji ila Xbox Series X. Babaji. Babaji ila PlayStation 5. არ კარგად დააშტაცოჩი. ერთი ვიცი კიდე მანქანაზე არის მგონი, ხო? Mercedes-ი რო უახლოვდება. ავარიის ავარიამდე წამები როა დარჩენილი. CS:GO-ში ირაკლისთან მოგებული ხელი. მე არ ვიყო სლენდერა ერთხელ თუ არ მოუგო ირაკლას ხელი CS:GO-ში. მაგრამ არ ვიცი რო ის იქნება ეგ ვიდეო ჩემო კარგებო, არ ვიცი. შეიძლება მალე იყოს, შეიძლება არ იყოს მალე. ველოდები რომ დაავიწყოთ CS:GO-ს თამაში ირაკლას кайხანი არ თამაშია. მაგრამ ეს თამაში შესაძლებელი მეც მოვიწყდება. დებილი ხარ ბე кай ვარჯიშე. ო რა თქმა უნდა, ჩიტის ბუდა ჩვეულებრივი. კაი ნამუშევარია. მართლა ჩიტის ბუდი მქონდა, რას ვქაუდი, რა მინდოდა, რომ მინდოდა. მეთქი გავიზდით მას და ბოლოს შევიკრავთ კი შევიკარი, მაგრამ წინ ნელა ამომდის, ხომ ცივათ, მაგრამ ნელა ამომდის ძალიან და გადმოშვერილი იყო ასე. ფუი, თამახო არ გადავინერ გვე. თანაც ის ლიკი ახსნა შეათვის გადაერგვა მინდა. კატარული შაურმა და ქართული შაურმა. ეგ ბაზარი არა, მართლა ეგრე, ჩოულებრივი ნაგავი იყო ის ორი შაურმა ვჭამე, ორგან ვჭამე, ანუ ერთი რაც ნახეთ ვიდეოში და მეორე კიდე სხვაგან წამიყვანეს, იქ უკეთესია. კი, კარგი იყო, მაგრამ ახლოსაც ვერ მივიდოდა ჩვენს შაურმებთან, ვერც კლაპთან, ვერც მაკთან, ვერც გდანის შაურმასთან, ვერც ცერთან. ტიფლისის შაურმა კიდე ძალიან მაგარია, ტიფლისის შაურმა, ვინც იცით, დააკომენტარეთ. ასე რომ საქართველოს 1 კატარი 0. დულფით. აუცილებლად მოგეკეთებინათ ეს. მედია YouTube-ი არაფერს არიზავს, არ დაგვადებს არაფერს, არ ძბანს, არ დაგვისტრაიკებს, ჩემო კარგო YouTube-ო, არ გინდა მინ ძალიან ხო. ზღაპორი და ბექა. რაზმერჯი დრაგიდან. სასაცილო კი იყო. მსოფლიოში დაძაბული ვითა მსოფლიოში დაძალ ბალდა? ნაი ნაი. მსოფლიოში დაძაბული ვითარება პროდუქტის Na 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 la paraki beka Lari time to raise-in გამყარდა again გამყარდა მაიცავ ნახო International კურსი 2.92-ზეა რა ნორმალურია მგონი ხო გამყარებულია ასე თუ ისე 2.94 იყო 26 მაისს არა კაი არა სამომ რა ამბავია 3.10 და 3.20 რო იყო დოლარი და 3.40 ხო 3.40-ც მგონი არავინ დედაჩემი ექსკურსიაზე მიიღებს ფოტოებს ჩვენი ფოტო არა გინდა არა ვარ ათლეტურადა ამ ვიდეომ კიდე მთელი TikTok-ი აიტაცა ყველა ამაზე აკეთებს და რემიქსებს რა თქმა უნდა კოპირაითია უჩიჰა ბექა ნარედა სხვა არ ვიკაცოთ ინატა შემირია უცებ რა ხვაზე ხარ როდესაც სლენდერა უცხოჩი გაემგზავრა მე ჩემო გიორგი მართალია უცხოჩი ვარ მაგრამ ხარ თუ მიწაზე ვდგამ აი ზა ხომ მიწა კიმაში ნამდვილ პატრიოტ არა არა უცხოჩი და მთელი ამბები კარგია მაგრამ საქართველოს არაფერი მირჩევნია მართლა უგონდ იაპონიაშიც რო წავიდე, იაპონია ხო ძალიან მიყვარს, მაგრამ მე გამგზავრება იქ ცოტა ხანი ვიცხოვრებ ბაზარი არა, მაგრამ უეჭველი დაბრუნდები საქართველოში. Ну მაქსიმუმ ტურისტულად წავიდე, სხვა რა სხვა როგორ უნდა წავიდე. ოპა, ის გაიძრო რო გითხარით. Fortnite ila babaji. Babaji. Babaji ila Xbox Series X. Babaji. ეს ბოლოს არ მოელოდი. ზაღო. ყველა მიმგულა ვაფშე. Nice. სხვა ადამიანის თმები როდესაც იგუძებს, ჩემი თმები როდესაც ვიგუძებ. გეთახმები ძმო. საშინლად დაუმორჩილებელი თმები მაქვს როცა ვიზდი. აა, ვიცი ეს ვიდეო. ძაა მაგარი ვიდეოა. ლაცან. ცოტი მაგარია. აუ და ამაზე მოვკვდი სიცილიტი მენა დემონები 1700 წელს და 22-ში. ნაზგაჩან. მატარებელი როგორ შემაშინე? ნაის მატარებელი. კოდი რა გვაქვს იკარების? შეგიძლია მითხრა მატარებელო? არ გეტყვით. კაი. მატარებელი.
ხო და Poppy Playtime-ს გავაგრძელებ აუცილებლად, ის დახვიჭა რა ქვია. ორი თამაში დახვიჭა მგონი იქიდან რომ გავახვიეთ ფაბრიკიდან. ან გავახვიეთ ან არა. მოგივა და არ გაცოცხლდები. აი, პატარა ჰუგის სათამაშოები მშვენიერია. ჰაგი ჰუგი. რაც კიდეთ დაარქვით. ოკეი, აქ წითელი. სწავლობ. მას არ არის არ მახსოვდა. დარტონი კი მახსოვდა. ამერია, ამერია. ლურჯი უნდა მეთქვა, აქ წითელი მეთქი. ბეკა დეთალი და მოდი ლურჯზე ნაის მართლა გასხოიცი საღო აუ რომელი ფილმიდან აკეთ რომელი მულტფილმიდან ეს არ მახსოვს მოკლედ ნაის მიმი ბეკა და ზღაპარი მაშა და დათვი არ შემიძლია კაია კაი რაღაცა ამასაც ხომ ფიქრება უნდა არა არაფერი წი ოკეი შეესტო მით აღარ ჩამის ხაბრა დიზელი მე ვარ მანქანა ბენზინზე ძველი მაგრამ კარგი მიმია გონძელი მიმია ხო მინახავს ნაწილების ფასი მანქანის ფასი ბენზინის ფასი გადაუჯოკრა ყველაფერს კიდე ძალიან ძვირია ბენზინი ბექას გამომწერები და ბექა კი რა თქმა უნდა დამცინეთ ყველაფერს უნდა დამცინოთ პირველ რიგში სიმაღლეზე გეყოფათ აუ რა მაგარი გაკეთებულია სლენდერა ფრიზების დარიგების შემდეგ ტრანსპორტერ სამი და ზღაპო ძარ მაგარია ვაფშე ყველა მიმკულა მოვიდა ზაფხული კოღოები რაოდენ სამწუხაროდ არ უნდა იყოს მასეა მაგრამ მე ისვეთათ მკვენენ საერთოდ ეტყობა ცუდი სისხლი მაგ ბიჭო ეს რა არის ხო მშვიდობა აქ ბავშვ საღო ეს მაგარი ტიპი ვიცი ამის TikTok-ი ამ რუკის მიხედვით პირველი მინიშნება ციმბირშია კომპასია და ზურმუხთან მიგვიყვანს და რადგან მუშტა უკვე აქ არის რბოლა იწყება მუშტა სკოლაში ერთ ბიჭს ვცნობდი მუშტა ერქვა ბიჭი მთელი მუშტის ჩატენვა შეეძლო აი საიდან სად საიდან სად სონიკს უყურებდი და უცებ ეს ჩემი ფოტო გაგახსენდა ვაფასებს მომ საღო როცა პაპამ თავისი 03 გათხოვა და მუღამში შეხვედიო. Na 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 if you know. Na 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 Tokyo. Na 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 opa. კაი, ყი ძა კარგად დაასდა ბრავო. Nice Mimi. არი კარაი იყო. ჯიბეში ხურდება გაგიჭრიალა. ზეგნის ბავშვი. ხალხი და სინის ზღაპოს ჩარტი ჩაპლინის გამო. ამ დროს ბექა. კარგი მიმია. აკვე ჩარლი დელმელიო ეგარ ეგ ძალით იყო რა იცოდეთ პარდა ეხება ყველაფერს ძალით იყო თორე ვიცი რომ ჩარლი დემაიცა მაიცარიტლება ჩარლი დემელიო ჩარლი დელამელიო მართლა მე ხავკო მართლა აღარა ძალით ჩარლი დემილიო დელიმილიო რაც ქვია რა ხო არაუშავს მე ზადოს იმაღლეს დამცინიან ფუგი გაეს რო გადაობ მაგის და თამაშს არი ჩარტი ვოლდემორტთან ვოლდერ ჩარტი ჩარტდემორტი ვოლდერმორტ შლიპლინი აი ეს უფრო სწორია აი გეთ ორს ლობიდოს თუ მოწევთ ბავშვი შავკანიანი გამოვა კაია ჰო და ჩემო კარგებო გავედით ბოლოში ძალიან მიხარია დაბრუნება აი ჩემი სეტაპი ყველაფერს მისჩენია და ჩემი თბილისი და ჩემი საქართველოს და რავი აღარ მეოსება კატარი არგი იყო ცოტა ხნით გასეირნება იქ მაგრამ საქართველოს მაინც საქართველოსა იმედია თქვენც მოგენატრათ ვიდეოები და იმედია გაერთეთ ამ ვიდეოს ყურებისას ცოტა მაინც ესე მაინც მადლობა რომ უყურეთ ბოლომდე წინ მაგარი ვიდეოები გველდება კიდე გამოიწერთ ახი თუ ახალი ბრძანდებით და ლაიქით და კომენტარ დისლაიქი დატოვეთ მეგდი გნახავთ შემდეგში მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და peace